მოგესალმებით, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე გამძლე, საიმედო და ეფექტურ ავტომობილზე. უდიდესი ისტორიისა და ტრადიციების მქონე სატვირთო ავტომობილზე, ჰინოზე, რომელიც დღესდღეობით ჩვენს კომპანიაში თეგეთა თრაკენბაშია წარმოდგენილი. 1967 წლიდან ჰინო გახლავთ ტოიოტას შვილობილი კომპანია. მსოფლიოში ყველასთვის კარგად ნაცნობია იაპონური ბრენდის ტოიოტას აგრეგატების გამძლეობის მაღალი მაჩვენებელი. სწორედ ეს განაპირობებს ჰინოს მაღალ ეფექტურობასაც. დღესდღეობით ჩვენს კომპანიაში წარმოდგენილი ჰინო 300 სერია, რომელიც კიდევ იშლება მოდელებად 714, 816 და 916. ისინი ერთმანეთისგან განსხვავდებიან ტვირთამწევობით და შასის ზომებით. თუმცა აღსანიშნავია, რომ ყველა მოდელი აღჭურვილია ტოიოტას 4-0 წითელი ძრავით. ეს ძრავი ავტოინდუსტრიაში ცნობილია როგორც დაუმარცხებელი ძრავი მისი რესურსიდან გამომდინარე. ერთია თვითონ ნაწილის ხარისხი და მეორე არის კონსტრუქციულად ავტომობილზე თუ სადგას ესა თუ ის დეტალი. ჩვენ შემთხვევაში, ჰინოს შემთხვევაში, მისი დასერვისება არის ძალიან მარტივი და სწორედ ეს განაპირობებს მისი ფლობის დაბალ ღირებულებას. მისი შასის ზომები შედარებით არის მცირე, თუმცა იძლევა იმის საშუალებას, რომ ნებისმიერი ტიპის აგრეგატი დაედგას ამ ავტომობილს. მისი დაკიდების სისტემა მოწყობილია ისე, რომ ავტომობილი იყოს საკმაოდ კარგად მანევრირებადი და კომფორტული. გადაცემათა კოლოფი გახლავთ მექანიკური, ხოლო სამუხრუჭე სისტემა როგორც წინა ღერძზე, ასევე უკანა ღერძზე არის დისკური. როდესაც ამოსავალი წერტილი არის ავტომობილის მაღალი გამძლეობა, ხშირ შემთხვევაში მეორე პლანზე გადადის უსაფრთხოების საკითხები. ჩვენ შემთხვევაში ეს ასე არ არის. ჰინოს კაბინა არის საკმაოდ დაცული, ორივე კარში გვერდიდან ჩატანებულია გამჯენი ძელი, რომელიც იცავს მძღოლს, ასევე მგზავრს გვერდითა შეჯახებისაგან. ხოლო წინარე შეჯახების შემთხვევაში კაბინაში დატოვებულია ის საჭირო სივრცე, რომ არ მოხდეს მათი დაზიანება. რაც შეეხება კომფორტს, კაბინაში არის ბევრი წვრილმანი დეტალი, რომელიც ერთობლიობაში ქმნის მძღოლისათვის საკმაოდ კომფორტულ გარემოს. აქედან აღსანიშნავია რეგულირებადი საჭე და სავარძელი, რომელიც საშუალებას იძლევა ნებისმიერ ადამიანს ადვილად მოერგოს. ჰინო 714 გახლავთ შედარებით მცირე ზომის სატვირთო და არის ძალიან პრაქტიკული გადატვირთულ ქალაქში სამოძრაოდ. მცირე ზომებთან შედარებით მას საკმაოდ მაღალი ტვირთამწევობა და ტევადობაც გააჩნია. სწორედ ამიტომ იგი პოპულარულია მსოფლიოში 90-ზე მეტ ქვეყანაში. ჩვენი კომპანია თეგეთა თრაკენბასი ნებისმიერ სერვისს თავაზობს ჰინოს მომხმარებლებს, როგორც დასავლეთ საქართველოში, ასევე აღმოსავლეთ საქართველოში. მისი სადადარიგო ნაწილები კი თითქმის ყველა ფილიალშია უკვე ხელმისაწვდომი.